რამდენიმე დღის წინ ქობულეთის მუნიციპალიტეტში არასრულწლოვანი გოგონა გარდაცვლილი იპოვეს. მოზარდის ოჯახი გასული წლის ზაფხულში ზრდასრული მამაკაცის მხრიდან გოგონაზე სექსუალურ ძალადობაზე მიუთითებს. ასევე გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით გოგონა თავად იყო ოჯახის წევრების მხრიდან ძალადობის მსხვერპლი. ჩვენ ვნახე და მოვისმინეთ არაერთი განსხვავებული აზრი, სადაც დაუპული გოგონას არათუ მხარდაჭერისკენ იყო ეს აზრები მიმართული, არამედ პირიქით მასვე ადანაშაულებდა მომხდარში. ბუნებრივი, როდესაც ძალადობაზე ვსაუბრობთ, ჩვენ აუცილებლად უნდა განვიხილოთ ზოგად საგანმანათლებლო სივრცე. ეს სივრცე გახლავთ სკოლა. ჩვენ სტუმრები არიან ინგა მოსიძე, სოფელ სალიბაურის ნომერ პირველი საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების პედაგოგი, ასევე მიშო ბოლქვაძე, ქედის მუნიციპალიტეტის სოფელ ახოს საჯარო სკოლის სამოქალაქო განათლების კლუბის მართვის ლიდერი და მარიამ სურმანიძე, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ ზემო წისვლის საჯარო სკოლის სამოქალაქო კლუბის წინსვლა ლიდერი. პირველ რიგში მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგეხეთ და ხართ დღეს მოკლედ ჩვენ ინტერვიუს მონაწილეები. როდესაც ნინის ტრაგიკული ამბის შესახებ გაიგეთ უმოდ თქვენგანო, ფაქტობრივად ყველა ტელევიზია ამაზე საუბრობდა. მაინტერესებს თქვენში ამ ყველაფერმა თქვათ რა განცდა, რა შეგრძნებები გამოიწვია. მოგესალმებით პირველ რიგში. ნინისთან დაკავშირებით გავიხსენებდი იმას, რომ საკმაოდ აქტიური იყო ონლაინ სივრცეში ჩვენი პროგრამიდან გამომდინარე და აღშფოთება გამოიწვია. ვერც კი წარმოვიდგენდი მსგავსი რამ თუ ხდებოდა მის თავს, იმიტომ რომ არ ვიცი, რეალურად ალბათ არ ჩანდა ეს ყველაფერი ისე ფართოდ, როგორც საჭირო იყო. აღელვება და სინანულით გამოიწვია, რადგან ეხლა ეწყებოდა, რა თქმა უნდა, მას ცხოვრება და ასეთი რამ თავს ნამდვილად არ უნდა დასწმოდა. დასანანია ნამდვილად და ცოტათი იარა და ძალიან დიდი უსამართლობის შეგრძნება და მე უფლა კიდევ. გესალმებით, მართლაც ძალიან რთული და ძალიან ძიმე შემთხვევა. მასწავლებლისთვის ყველა მოსწავლე არის რაღაც შვილივით საყვარელი და ყველა მოსწავლის ბედზე ფიქრობს, როცა შედიხარ, კი ცდილობ რომ ასწავლო, მაგრამ გაღელვეს მისი უსაფრთხოება, სიცოცხლე, ყველაფერზე ფიქრობ და როცა ესე ტრაგედია შემთხვევა მოსწავლეს, ეს ძალიან ძიმია და ძალიან კიდე უფრო დასაფიქრებელია, რატომ მოხდა ეს ასეთი შემთხვევა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ მე პირადად სამოქალაქო განათლებას ვასწავლე და ძალიან ბევრ რამს ვაკეთებთ ამ მიმართულებით, აღმოჩნდა რომ ეს ალბათ არ არის საკმარისი და კიდევ უფრო მეტი მუშაობა საჭირო პრევენციისთვის. ნინის ამბის შესახებ გავიგე, როდესაც მეგობრებთან ერთად ვიყავი და ანუ ასე თუ ისე ძალიან ცუდი განცდა გვეუფლა და პირველ რიგში, როგორც მარიამ აღნიშნა, ეს იყო უსამართლობის გრძნობა. მაშინვე, რა თქმა უნდა, ჩვენ თინეიჯერები ვართ და ალბათ მისი უკეთგესმოდა და მის განცდებსაც უკეთესად გავიაზრებდა. ანუ თავი რაღაცნაირად, რა ვიცი, წარმოვიდგინეთ იმ დროს მისი განცდები, განვიხილეთ ყველაფერი, რატომ მოხდა ეს და რა ვიცი, თითოეული ჩვენთაგანის და თითოეული ქართველის ტკივილია. ძალადობის იდენტიფიცირება რაზე გადის? შეფასების პროცესზე მოგვ საუბარი, გადის მხოლოდ და მხოლოდ თქვათ მასწავლებელზე, მის პიროვნულ ცოდნაზე და გამოცდილებაზე, თუ ამ შემთხვევაში არის რაღაცა მექანიზმები სკოლაში, როდესაც თქვათ ამ შეფასების პროცესში შეიძლება რომ მასწავლებელმაც მიიღოს მონაწილეობა, ან თუნდაც კონკრეტულ ადამიანს ვისი ვალდებულებაცა რომ თქვათ აცნო ბოს თუ მსგავსი პრობლემა დგას. ძალადობასთან დაკავშირებით ასე უცებ შემჩნევა, რომ ბავშვი ძალადობის ხერხი არის თუ არა ნამდვილად რთულია და ამას გადამზადება ჭირდებოდა სპეციალურ ცოდნის შეძენაც, რომ შეიძლება ძალადობა ფიზიკურად არ აჩნდეს, მაგრამ იყოს ისეთი ფაქტები, თუნდაც უგულებელ ყოფა იძულება ან სხვა, რისი ამოცნობის უნარიც უნდა გქონდეს და ამის სპეციალური ტრენინგები, გადამზადება, რაღაც სიტუაციების გაანალიზება, რომ უნარჩვევები გქონდეს, რომ ამოიცნო და თან რჩევა მისცე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რეკომენდაციის მიცემა, სწორად რჩევის მიცემა. სკოლა არის ისე, სადაც ძალიან დიდ დროს ატარებთ, თითოეული თქვენგანი, ხო? და საინტერესოა, სკოლაში ყოველ დღე როდესაც მივდივართ, გვეგულება ადამიანი ან ადამიანები, ვისაც ყოველდღიურობას ჩვენ ყოველდღიურ საკითხებს ხოთ უზიარეთ ან არ უზიარებთ შეიძლება, ხო? თუ გვეგულებათ ადამიანი, ვისთანაც თქვენ საკუთარ საკითხებს თქვათ, არ აქვს მშობა ეს თქვათ პრობლემური საკითხები იქნება, კარგი საკითხები იქნება, ვისაც გულწრფელად უზიარებთ საკუთარ მდგომარეობას. პირველ რიგში გამრიგებელთან მაქვს კონტაქტი, ანუ ეს არის პედაგოგი, რომელიც წლების განმავლობაში ჩვენ მოყვება და ყველა ჩვენი სიტუაციის, ასე ვთქვათ, თანდევი პიროვნება. თუ კი ამის ძალა არ შესწევს მაგალითად რომელიღაც მოსწავლეს, ჩვენ ვთვლით, რომ ერთმანეთს ამ კუთხითაც მხარში უნდა დავუდგეთ. პირველ რიგში გამრიგებლები,
რადგან სპეციალურად გამოყოფილი არის ის შეხვედრები, როდესაც ვთქვათ დამრიგებელს ვესაუბრებით ჩვენს პრობლემებზე, რა გვაწუხებს და ასე შემდეგ. თუმცა თავისუფალ და ნებისმიერ დროს, როცა რაიმე დაგჭირდება, მივდივარ და დამრიგებელს ვთხოვ და რა თქმა უნდა ისიც ნებისმიერ საკითხში გვეხმარება. და არა მხოლოდ დამრიგებელი, არამედ არსებობს, ანუ ჩემს სკოლაში პირადად მასწავლებლები, რომლებსაც შეგვიძლია რომ გაუზიაროთ საკუთარი აზრი. სკოლა არ არის განგანებული სივრცე, ხო? ეს არის ჩავთვალოთ საზოგადოების, აი ძალიან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტიტუტი, სადაც მოსწავლეები მოკლედ მიდიან, იღებენ განათლებას, ეს არის კომუნიკაციისთვის მნიშვნელოვანი, სოციალიზაციისთვის მნიშვნელოვანი სივრცე. თუმცა ამის გარდა არის ოჯახი, ფლობთ ინფორმაციას, ან თუნდაც ამშვენებთ მოსწავლეს, რომ მას აშკარად სჭირდება დახმარება, ან თუნდაც თვითონაც ითხოვდეს საუკეთესო შემთხვევაში. ამ პრობლემის გადაჭრისთვის რა მექანიზმებს იცნობთ თქვენ პირადად როგორც მასწავლებელი? ზოგიერთი ოჯახი ფიქრობს, რომ თუ კი მოხდება რაღაც მის ოჯახში რაღაც, თუ კი მიმართავ, თვლის რომ ეს არის მისი ოჯახის საქმე. შეიძლება ეს ძალიან ცირია ასეთი ოჯახები, მაგრამ თუ არ დასრულდა იმაზე ფიქრი, რომ ოჯახში ძალადობა მხოლოდ ერთი ოჯახის პრობლემაა, ალბათ ეს საკითხი არ გადაიჭრება. რა თქმა უნდა, იციან რომ უნდა მიმართონ ყველაზე ახლო ადამიანს, ჯერ ვკავშირდებით აუცილებლად რჩევას, მივცეთ შობას, რომ ყურადღება მიაქციოს და შემდგომ რეფერირების, ეს არის სოციალური მუშაკი და სხვა უწყებები, რომლებიც ვალდებული არიან მიაქციონ ყურადღებას, თუ კი ესეთი შემთხვევა იქნება ბავშვთა მიმართ ძალადობის შესახებ. და რა თქმა უნდა, მთავარია რომ ბავშვის ცნობიერება ამაღლდეს და იცოდეს თვითონ ფაქტები, რას ნიშნავს ძალადობა, რა შემთხვევები შეიძლება ჩაითვალოს. ფსიქოლოგის მხარდაჭერით ამდენ სარგებლობენ მოსწავლეები. აი თქვენთვის მაგალითად თუ მომართავთ მოსწავლეს, რომ აი ფსიქოლოგთან გავისაუბრებდიო და საინტერესოა თუ ყოფილა კეთილი ფაქტი. ფსიქოლოგი ესეთი სკოლაში ჩვენ არ გვყავს ფსიქოლოგები, არ არის ფსიქოლოგი დასარგებლოთ, მაგრამ იყო ესეთი შემთხვევა, რომ ბავშვი დასჭირდა და მანდატორების სამსახურიდან უშუალოდ გავლეთ შობას გაუწიეთ რეკომენდაცია, რომ გამოიყენებინა ფსიქოლოგის რჩევები და ძალიან კარგი შედეგი გამოიღო ფსიქოლოგთან ბავშვის მიყვანამ და მათ ფსიქოლოგის მოსაზრებებს და რეკომენდაციების გათვალისწინება ძალიან კარგად გამოადგა. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი შენი აზრით, როდესაც საქმე ძალადობას ეხება? აი რა ფაქტობრივი გარემოები შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ამ ინფორმაციის გამშავნება, იმიტომ რომ თუ კი ეს ყველაფერი საჯაროდ არ გავითავისეთ, ვერ მოხდება პრობლემის იდენტიფიცირება ისე როგორც საჭიროა. ანუ შეიძლება თვითონ მსხვერპლი მალავდეს ამ ყველაფერს, თუნდაც ბავშვი ავიღოთ. ბავშვს ხშირ შემთხვევაში უჩნდება, ანუ როგორც მოზარდი ვამბობ, რომ ხშირ შემთხვევაში უჩნდება რაღაც შიშის გრძნობა, რომ თითქოს ისე ვერ გაუგებენ როგორც საჭიროა, ან თითქოს ისე ვერ გაითავისებს მისი თანატოლი როგორც საჭიროა. ყოფილა თქვენ შემთხვევა, როდესაც თუნდაც გისაუბრია თქვენს თანაკლასელებს და გითხოვთ, რომ რაღაც შეიძლება რაღაც თემაზე ფსიქოლოგს კითხოთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია და ინტერნეტში ასე ყველაფერს არ უნდა დაუჭიროთ, ეგ ძალიან კარგად ვიცით. ქონია და ამასთან დაკავშირებით ასევე ამ პროგრამიდან ისევ მომავლის თაობიდან მქონდა ფსიქოლოგთან ჩართვა, ასევე განვახორციელეთ პროექტი ბავშვთა მიმართ ძალადობა და სადაც ფსიქოლოგს კითხეთ, მივიღეთ უამრავი რჩევა და რა თქმა უნდა ჩვენი ცოდნა ამ საკითხში ავიმაღლეთ. ეხლა ეგა თქვენთან მექნება კითხვა. ჩვენ ვისაუბრეთ მოკლედ საუბრობთ სკოლის გარშემო ტრიალებს, თუმცა სკოლის საზოგადოებაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შემოვალი თქო რკული არის მშობელიც, ხო? მშობელთან კომუნიკაცია. თქვენი პირადი გამოცდილებიდან დაკავშირებით საინტერესოა, რამდენად არიან მშობლები ჩართულები ბავშვის განვითარების კუთხით, აი ამ საკითხს შეიძლება ძალადობას. რამდენად შეუძლიათ რომ ოჯახში, აი თქვენი გამოცდილებიდანაც თქვენი სახლობიდან, რამდენად საუბრობთ ზოგადად ძალადობაზე ოჯახში, თავად მშობლები შვილებთან და შვილები მშობლებთან? აი ხო, მახსენდება მიშო საუბრობდა და მე ხო მახსენდა ერთი პროექტი, რომელიც განვახორციელეთ ალბათ 2 წელი სრულდება, ოჯახის ძალადობის წინა აღდეგ და ერთ-ერთი აქტივობა უკავშირდებოდა კვლევის ჩატარებას. ჩვენ გვაინტერესებდა, რომ თუ იცოდნენ საერთოდ ოჯახის ძალადობის რა ფორმები არსებობდა და აღმოჩნდა, რომ რატომღაც მიაჩნდათ, რომ მხოლოდ ფიზიკური ძალადობა ითვლებოდა ძალადობად და სხვა ფორმები თუ არსებობდა არ იცოდნენ. ასევე საინტერესო იყო ის, რომ გამოიკვეთა, ალბათ ისიც არის, რომ ვერ ამხელენ და ვერ ახერხებენ თავის დაღწევას, რომ არიციან რა სახელმწიფო სერვისები არსებობს ძალადობის ხელოვნების დაცვის მიზნით. თუ თავშესაფარი არსებობდა, თუ არსებობდა კრიზისული ცენტრი, სადაც შეიძლებოდა გადაყვანა, თუნდაც ბავშვის, ქალის, იმ ადამიანის, ვინც ოჯახში ძალადობის ხელოვნად ითვლება, ის რაც არსებობს, ამის შესახებაც არ აქვს ცოდნა. და ამიტომაა, რომ მემართვიანობაც ალბათ ნაკლებია და ეშინიათ საზოგადოებისაგან განსჩა და ეშინიათ, რომ რა სიტყვის საზოგადოება. პირიქით კი არ უნდა გავამტკუნოთ, ვინც მსხვერპლი, არამედ პირიქით უნდა გავაძლიეროთ და უნდა ვეცადოთ, რომ
ოჯახში ძალადობა მხოლოდ ერთი ოჯახის საქმე არ არის, მთელი საზოგადოების პრობლემაა და ეს მთელს ქვეყანაში არსებულ სიტუაციაზე მოქმედებს. ასე შეგიძლია რომ თქვა უშუალოდ რომ ეს კონკრეტული არის ძალადობა. ერთმა ადამიანმა პირობითად მარტო თქვა მეორე ადამიანს რა უნდა გაუკეთოს რომ ჩვენ ეს ჩავთვალოთ ძალადობად. ნებისმიერი სიტყვაც შეიძლება ჩვენ გვეგონოს ან თუნდაც ახალგაზრდებში ვიტყვი სკოლაში ხშირია ესეთი წამოძახილები ან რაღაც რაც შეიძლება ჩვენ გვეგონოს რომ გახუმრებით არის, ანუ ხუმრობით არის ეს ყველაფერი, სინამდვილეში ეს ასე არ იყოს. ანუ რეალურად ეს ყველაფერი ბავშვის ფსიქოლოგიაზე მოქმედებს. ანუ როცა მიეფარება თვალს ან ბავშვების თვალს ამ შემთხვევაში შეიძლება ამ ყველაფერზე დაფიქრდეს. ან იფიქროს რომ ნამდვილად ასეთი ვარ, ან რაღაც მსგავსი წინადადებებით გაიჯეროს თავი. თქვენ თუ გისაუბრეთ ან მასწავლებლებთ ან გაკვეთილს და თქვათ პირობითად რა არის ფიზიკური ძალადობა, სექსუალური ძალადობა, თქვათ რა ნიშნები ახასიათებს. აი ასეთ თემებზე თუ გქონიათ საუბარი, იმიტომ რომ ხოლმე რთულია ხო, რომ ამოიცნოს სექსუალური ძალადობა, ბევრს არც აქვს ინფორმაცია ამ შესახებ თუ რა იქნება სექსუალური ძალადობა. აი ამის შესახებ თუ გისაუბრეთ ან მასწავლებელთან ან ვინმე კომპეტენტურ ადამიანთან, მათ შორის ფსიქოლოგთან. დავიწყე ფიქრიდან რომ თვითონ სკოლაში სამოქალო განათლების გაკვეთილები ტარდება როგორც ვიცით და ანუ სამოქალო განათლებაში არის დროები დათმობილი, როდესაც ძალადობაზე ვსაუბრებთ უშუალოდ, მაგრამ ამის იქითაც ტარდება რა თქმა უნდა უამრავი შეხვედრა თუნდაც სკოლაში, სკოლის გარეთაც. რა გჭირდებათ იმის რომ თავი იგზნოთ უსაფრთხო და დაცულად როგორც სკოლაში და არამხოლოდ ზოგადად გარემოში, თქვენი და თქვენი თანატოლების უსაფრთხოებაზე რა კუთხით შეიძლება მიზრუნოს როგორც სახელმწიფო ასევე თქვენმა მშობლებმა და არამხოლოდ. პირველ რიგში სკოლაში ალბათ მასწავლებლების გარდა უნდა გეგულებოდეს ისეთი ადამიანი, ვთქვათ ფსიქოლოგი ან სოციალური მუშაკი ნებისმიერი, ვისთანაც ბავშვები შეძლებენ თავისუფლად საუბარს. ამ შემთხვევაში ასევე დიდ როლს თამაშობს თანასწორ განმანათლებელი. არ უნდა ეშინოდეთ და არ უნდა ქონდეთ შიშის გრძნობა, რომ ნებისმიერი პრობლემის თუ ძალადობის შემთხვევაში ისინი საზოგადოებიდან გარიყული იქნებიან. ნებისმიერი სივრცე, სადაც ჩვენ მოხვდებით, არამარტო ახალგაზრდები, არამედ ზოგადად ყველა პიროვნება უნდა გრძნობდეს თავს თავისუფლად. ისურვებდი ისეთ გარემოში კიდევ უფრო ანუ ყოფნას და არსებობას, სადაც იქნება ნაკლები სტერეოტიპი. სტერეოტიპები არის ჩვენთვის ყველაზე დიდი ანუ ასე ვთქვათ, დაქვეითების რესურსია, რომელიც უკან გუხევს, იმიტომ რომ ხშირად ყოფილა სიტყვები ხალხი რა სიტყვის. ვისურვებდი სკოლაში როგორც მიშომ ახსენა მეტ პიროვნებას, რომელიც არ იქნებიან მასწავლებლები. ანუ ამ შემთხვევაში ფსიქოლოგი თუნდაც, ყველა სკოლას უნდა ყავდეს ფსიქოლოგი, რომელიც გაგვიწევს კონსულტაციას და გვექნება თუნდაც პირადი, ანუ თუ კი მაგალითად არ ვისურვებთ იმ შემთხვევაში და არ იქნება რაღაც საგანგაშო მდგომარეობა, ვისურვებდით ანუ ინდივიდუალურ შეხვედრებსაც თუნდაც. რისი ფუფუნებაც ნამდვილად ყველა სკოლას არ აქვს, მაგალითად ჩემს სკოლას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ პირადად ყავდეს ფსიქოლოგი. ერთჯერობის სახით რო წავიდეთ, ბოლო ესეთი კითხვა მექნება თქვენთან როგორც მასწავლებელთან, რა დასკვნები უნდა გამოვიტანოს სწორედ აი ამ ტრაგიკული შემთხვევებიდან გამომდინარე, რაც მოსწავლეებზე და მოსწავლეების ძალადობას ეხება, ვთქვათ, ეხება ფემიციდს და არამხოლოდ, ვთქვათ, რა არის ისეთი მარჩი, რაც უნდა აუცილებლად შეიცვალოს და რაც არ უნდა განმეორდეს უკვე მომავალში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ისე მნიშვნელოვანია, რომ მხოლოდ პროექტებზე არა, ჩვენ პროექტების დასრულების შემდეგაც უნდა გავაგრძელოთ აქტიური მუშაობა ამ კუთხით, ისევ იდენტიფიცირება. მე კიდე ერთ ფაქტს გავიხსენებდი. ეხლა ხან დასრულდა აჭარაში ძალიან საინტერესო პროექტი, პოლიციის საზოგადოებრივი ინიციატივა აჭარაში და პოლიციელთან ერთად გვხდებოდა სამართლებრივი კულტურის გაკვეთილების ჩატარება. რატომ მოვიყვანე ეს ფაქტიც, რომ ნდობა პოლიციის მიმართ უნდა გაიზარდოს, მიმართონ უნდა, უნდა მიმართონ ოჯახზე ძალადობის შემთხვევაში და უნდა ეგულებოდნენ თუნდაც პოლიციელი მათ მცველად და სახელმწიფო უნდა ეგულებოდეთ მათი უფლებების დამცველად. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მშობლების გააქტიურება, მშობლების ჩართულობა, კიდევ ბევრი პროექტი, თემში გასვლა, სკოლას უნდა გასცეს ეს სამართლებრივი ცნობიერება, სამართლებრივი ჩარჩო და იმ სერვისების შესახებ საუბარი და შობლებსაც და შვილებსაც უნდა სწავლება, რომ ოჯახში ძალადობა ეს არის ძალიან ცუდი და ეს არის დასაგმობი და ბევრი რამ უნდა შეიცვალოს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობდით დღეს.